მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა თქვენი პარლამენტის სტუდიაში მუშაობ ანა კანაპლევა. საქართველოს შესაძლოა დანთელობის დაზღვევის ერთიანი ეროვნული ფონდი შეექმნას, რომელიც სამედიცინო მომსახურების ერთადერთი შემსყიდველი იქნება. საკომიტეტოში განხილვის შემდეგ ავტორმა კანონპროექტი დასახვეწად უკან გაიწვია, თუმცა ამ საკითხის მიმართ მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის გამო დღეს სტუმარი სწორედ ამ თემაზე სასაუბროდ მოვიწვიეთ. კანონპროექტის მიხედვით ერთიანი ფონდი კერძო სადაზღვევო კომპანიის ჩანაცვლებით შესაბამისი სადაზღვევო პაკეტის შესყიდვის ვალდებულებას თავის თავზე აიღებს. მოსახლეობისთვის ერთადერთი სამედიცინო მომსახურების პაკეტი იარსებებს. ჯერ უცნობია კანონპროექტის რა დეტალები შეიცვლება, თუმცა კონცეფცია იგივე დარჩება. უფრო ვრცლად ამ თემაზე ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ, წარმოგიდგენთ ტყიბულის მაჟორიტარ დეპუტატს, ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარის მოადგილეს, ქალბატონ ელისო ჩაფიძეს. ქალბატონა ელისო, მოგესალმებით. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის. დიდი მადლობა თქვენ. ქალბატონ ელისოს ოპონენტი დღეს უმცირესობის წარმომადგენელი უნდა ყოფილიყო, თუმცა ნაციონალური მოძრაობის წევრებმა უარი თქვეს ამ დებატებში მონაწილეობაზე. მე კი შეგახსენებთ გადაცემის წესებს. ჩვენ სტუმარს ექნება მხოლოდ 25 წამი შესავალი და შემაჯამებელი სიტყვისთვის და 25 წამი კითხვებზე პასუხებისთვის. აქვე იმასაც გეტყვით, რომ დღეს ქალბატონი ელისო ტელეკომპანია არგოს ჟურნალისტების კითხვებს უპასუხებს. ქალბატონო ელისო, სანამ კითხვებზე გადავალთ, გთხოვთ თავდაპირველად თქვენი პოზიცია გამოხატოთ ამ თემასთან დაკავშირებით. გისმენთ. დღეს საქართველოს მოსახლეობისთვის სამი უმნიშვნელოვანესი მიმართულება არსებობს. პირველ რიგში ეს გახლავთ ჯანდაცვა, მეორე მოსახლეობის სოციალური დაცვის მყარი ინსტიტუტების შექმნა და მესამე განათლება. ამ თვალსაზრისითაც ჩვენ ვართ საკმაოდ მძიმე მდგომარეობაში ბოლო 20 წელს განვითარებული მოვლენების გამო. მე ვამაყობ იმით, რომ ქართულმა ოცნებამ თავისი მოსვლის პირველივე წელს შეძლო მოსახლეობისათვის ჯანდაცვის სრულყოფილი პაკეტის შეთავაზება. თქვენ დრო ამოიწურა, დიდი მადლობა. ახლა კითხვებზე გადავდივართ და პირველი კითხვა ასეთია. საყოველთაო დაზღვევა შეოქმნის თუ არა პრობლემებს კერძო სადაზღვევო კომპანიებს, რადგან მათი მომსახურების პაკეტის ნაწილი უფრო ნაკლებ კომპონენტს მოიცავს, ვიდრე ეს საყოველთაო დაზღვევითაა გათვალისწინებული. ასევე საინტერესოა სტატისტიკა კერძო სადაზღვევო კომპანიების რამდენმა კლიენტმა თქვა უარი მომსახურებაზე საყოველთაო დაზღვევის სასარგებლოდ. დიახ, თავისთავად არსებობს ორი პრობლემა, რაც ამ შემთხვევაში წარმოიშობა, როდესაც ჩვენ საუბარი გვაქვს ერთიანი სადაზღვევო ფონდის შექმნაზე, რომ ეს ბუნებრივია ძალიან მძიმე მდგომარეობაში ჩააგდებს კერძო სადაზღვევო კომპანიებს, მაგრამ სახელმწიფოს პოზიტიური ვალდებულება მაქსიმალურად იზრუნოს თავისი მოსახლეობის ჯანმრთელობაზე. ის სისტემა, რომელიც ჩვენთან არსებობს დაზღვევისა მსოფლიოში პრაქტიკულად არსად არ გამოიყენება, ჩვენ არა გვაქვს რეფერალური საავადმყოფოები თუ პუნქტები და ამიტომ მთლიანად კერძო სტრუქტურებზე ვართ დამოკიდებული. მადლობა. მეორე კითხვა მომსახურების გაუმჯობესების მიზნით არის თუ არა გათვალისწინებული დამატებითი სახელმწიფო პუნქტის შექმნა, რადგან რეგიონებში არსებულ ცენტრებში მუდმივად რიგია და ვერ ხერხდება მოსახლეობის მოთხოვნების უზრუნველყოფა. ეს არის სწორედ ის თემა, რომელზე წინა კითხვაში ვსაუბრობდი და ვერ მოვასწარი. ამომწურავა ჩემი პოზიცია გამომეხატა. პრობლემა სწორედ ეს გახლავთ, რომ მოსახლეობას დღეს არ აქვს ალტერნატივა და რადგან კერძო სადაზღვევო კომპანიები ფაქტობრივად უალტერნატივოები არიან, ისინი ხშირად ძალიან დაბალი ხარისხის მომსახურეობას თავაზობენ და მთლიანად კომერციულ ინტერესებზე არიან აგებულები და სწორედ ამის საწინააღმდეგოდ არის აუცილებელი შეიქმნას რაღაც გარკვეული სახელმწიფო მყარი ინსტიტუცია, რომელიც შეასრულებს აი ამ ვალდებულებებს მოსახლეობის წინაშე. მთავარი მაინც ადამიანის ჯანმრთელობა და არა კომერციული სტრუქტურების განვითარება. და ბოლო კითხვა, იგეგმება თუ არა შემოთავაზებული პაკეტების გადახედვა და რა პერიოდზე შეიძლება იყოს საუბარი? წელს ჩვენ ძალიან დიდი ნაწილი ბიუჯეტისა გამოვყავით მოსახლეობის ჯანდაცვისათვის, მნიშვნელოვანი ღონისძიებები განხორციელდა, იცით, რომ პრაქტიკულად უფასო გახდა მშობიარობა, როგორც ფიზიოლოგიური, ასევე საკეისრო კვეთა ძალიან ბევრ დაავადებებთან დაკავშირებით. სახელმწიფო იღებს თავის თავზე ვალდებულებას, ეს არის სიმსივნეები, ეს არის გულის გულსისხლძარღვთა დაავადებები. შემოდგომიდან ჩვენ ველოდებით პროგრამას ასევე ცჰეპატიტით დაავადებულთათვის, ტუბერკულიოზიანი ადამიანების და ეს პაკეტი უფრო და უფრო გაფართოვდება. თუმცა რაც შეეხება საკანონმდებლო ცვლილებებს, ის ბუნებრივია წელს ვერ შევაძალაში და მომავალი წლიდან იგეგმება ასეთი მყარი ინსტიტუციების შექმნა. დიდი მადლობა და ბოლოს გთხოვთ შეაჯამოთ ეს თემა. გისმენთ.
ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ დაიწყო ჩანდაცვის საყოველთაო პროგრამის განხორციელება. ბუნებრივია ამ გზაზე იქნება გარკვეული წინააღმდეგობები, თუმცა მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ კერძო სადაზღვევო კომპანიების ინტერესებსა და სახელმწიფოს ინტერესებს შორის დაიცვას თავისი მოსახლეობის ჯანმრთელობა და მინიმალური სადაზღვევო პაკეტით უზრუნველყოს ყველა მოქალაქე, მოიძებნება ოქროს შუალედი და ბალანსი და ჩვენ შევძლებთ, რომ კომერციული სტრუქტურების დაზარალების გარეშე ვიზრუნოთ მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვაზე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ქალბატონო ელისო იმისთვის, რომ მიყავით ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. ასეთი იყო თქვენი პარლამენტი დღეს. მე გემშთობებით მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.